აი ამ ტელეფონის მერე, აი ყველა ტელეფონზე აი თითია ესე მაქვს, აი ყველა ტელეფონის მოკეცვა მინდა. ყველაზე უნიკალური ტელეფონი, რომლის სახელია Galaxy Z Flip. ამ წლის Samsung-ის მოდელებში ეს არის ჩემი ფავორიტი მოდელი, იმიტომ რომ ძალიან უნიკალურია, ძალიან თავისებურია, ძალიან ესეთი უნიკალური დიზაინი, თავისი ეკრანის მოკეცვით და ასე შემდეგ. ტექნოლოგიურად ძალიან დიდარია ეს ჩვენი Galaxy Z Flip-ი და ამიტომ გადავწყვიტე წარმოგიდგინოთ აი ეს მოდელი. ფიქრობ, რომ ეს ტელეფონი ძალიან დიდ ყურადღებას იქცევს და მათ შორის ჩემგან უდიდესი ყურადღება მიიქცია. ეხლა რაც შეეხება პატარა მონაცემებს, ვრცელი მონაცემები ხალხმა დაიწერება ეკრანზე იმისათვის, რომ დიდი დრო არ დაგვეკარგოს და ვიდეო უაზრო არ გაიწელოს, იმიტომ რომ ისედაც დიდი ვიდეო გამოვა, მე როგორც ვატყობ, რაც გადავიგე და ვიბოდიალე მთელი რამდენი დღე ვიბოდიალე თავთო, რაღაც ვახსოვს 3 დღე, ხო? ხო, მე 3 დღე ვიბოდიალე, შენ რა გიჩენს, 1 დღე ვიბოდიალე და ისიც რაც გოგოებს ზუმობდი. დავიწყოთ იქიდან, რომ ამ ტელეფონის უნიკალურობა სწორედ მისი აი ეს მოსაკეცი ეკრანია. ეკრანის ზომა გვაქვს 6.7 ინჩი. ჩემ შემთხვევაში ეს ტელეფონი არის 8256 გიგაბაიტიანი ვერსია. წონა 183 გრამია, თუ არ ვცდები და მასში განთავსებულია UFS 3.0 სერიის და სისწრაფის მუდმივი მეხსიერება. ჩიპს რაც შეეხება, კონკრეტულად Z Flip მოდელები წარმოადგენენ მხოლოდ და მხოლოდ Snapdragon-ის ჩიპსეტს. ანუ Snapdragon 855 Plus ჩიპია მოთავსებული აი ამ ტელეფონში. ცოტა გააპგრეიდებული ვერსია, ესე ვთქვათ, დარაზგონებული ვერსია და არანაირი პრობლემა არც ერთ თამაშზე გარანტიას გაძლევთ, რომ არ გექნებათ. შესაძლებელია ზოგ თამაში, უბრალოდ ზოგი თამაში უბრალოდ არ იყოს ადაპტირებული აი ამ ეკრანზე, თუმცა ეკრანზე იმიტომ არ ვამბობ, რომ ეს ეკრანი იკეცება, იგუნება და ასე შემდეგ. 21.9-ზე შეფარდება ამ ეკრანს და შესაბამისად შესაძლებელია ზოგი დეველოპერი 21.9 ეკრანის შეფარდებაზე არ აქვს ადაპტირებული რაღაც კონკრეტულ თამაში, თორე რაც შეეხება პროცესორს, ოპერატიულს და ასე შემდეგ, არანაირი არც ერთ თამაშზე არანაირი პრობლემა არ მქონია. ჩავწერე Call of Duty, ჩავწერე Asphalt-ი, კიდე რაღაც ბლა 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 თამაშები, ვითამაშე, განახლებთ კიდევაც აი ამ თამაშის პროცესს, ნახავთ ალბათ ეკრანზე და უბრალოდ დაივიწყეთ აი ეს ჭედები და რაღაცეები. Throttling-ს რაც შეეხება, Throttling-ი ძალიან ოდნავ შევამჩნიე, მაინც ყოველი შემთხვევისთვის ჩაგიყრით ანტუტუ შმანტუტუების ციფრებს, თუმცა არასოდეს არ დაიჯეროთ ბენჩმარკების, ტესტების ციფრების, ყოველთვის ენდეთ თქვენს გამოცდილებას და ყოველთვის დაიჯერეთ მხოლოდ იმის, როგორი სცენარი გაქვთ თქვენ დღიური, ყოველდღიური და რაში გამოიყენებთ ამ ტელეფონს. უნდა დააყენოთ თქვენი აპლიკაციები, უნდა განსაზღვროთ, როგორი სცენარი გაქვთ, როგორ მოიხმართ ტელეფონს და უნდა გასინჯოთ ეს ყველაფერი პრაქტიკაში. გაცილებით სხვანაირად იქცევა რეალურად ყველა დევაისი იმის განსხვავებით, რაც გიწერიათ ფურცელზე მონაცემები. ამიტომ ეს ყოველი შემთხვევისთვის კითხვები რომ გაჩნდეს. ეხა ემოციებს რაც შეეხება და რამდენად ვაუ ტელეფონია საერთოდ. იმდენ ტელეფონსა ესე გავლილი, რომ ყველაფერი უკვე სტანდარტულად მიიჩნევა და რაღაცა დიდი ისეთი განსხვავება და გარდატეხა ვერ ნახე სხვა ტელეფონებში, სხვა ბრენდებში და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი ყოველდღიურობაში გადადის, მაგრამ როდესაც აი ამ ტელეფონს პროსტა აი ამოიგებ, გახსნით და რაღაცა იცოდე, რომ
ყურადღება მიქცეული გაქვს. ამის გულისთვის არ მომბო, რომ ეს ტელეფონი უნდა იყიდო იმისთვის, რომ ყურადღება მიიქციო. არა, ჩემთვის ეს არის პირველი რაღაც ესეთი ტექნოლოგიური მიღწევა, რომელმაც ძალიან დიდი ვაუ ეფექტი მოახდინა, დღემდე ახდენს და დღემდე ამ ტელეფონის ხელიდან გაშვების სურვილი საერთოდ არ მაქვს. ეხლა მე მოგიყვებით აი ამ გამოცდილების ირგვლივ, რაც მივიღე აი ამ ტელეფონთან 4-5 დღიანი ურთიერთობის შემდეგ. ძალიან ბევრს გონია, რომ აი ეს ეკრანი, სადაც იხრება, იქ რაღაც თითზე რაღაც დისკომფორტულ რაღაც გრძნობები დაეუფლება და ასე შემდეგ. ეკრანს გრძნობ აი ამ ადგილას, სადაც იხრება, თითით გრძნობ. ვიზუალურად, როდესაც რაღაცას უყურებ, არანაირი ესე ვთქვათ რაღაც გამრუდებები და რაღაცეები არ აქვს. შესაძლებელია თუ გვერდიდან შეხედე, მაშინ ფერს ოდნავ იცვლის ამ ადგილას და სხვა ადგილებშიც. მაგრამ როდესაც გართული ხარ და როდესაც ამ ტელეფონს ეჩვევი, ანუ პირველ დღეს ვამახვილებდი ყურადღებას, ხოლო მეორე, მესამე, მეოთხე და საერთოდ დღეს აი ამ ნაკეცს ვერ ვამჩნევ. თუმცა ნაკეცად არ შემიძლია ჩავთვალო, იმიტომ რომ ნაკეცი შეიძლება თქვა, რომ აი ესე კუთხე მოკეცილია და აი ეს არის ნაკეცი. ნაკეცათაც არ ჩაითვლება ეს ადგილი, იმიტომ რომ უბრალოდ აი ესეთი რბილი მოხრა აქვს ამ ადგილას, რომ პროსტა ვერ ამჩნევა. თუმცა რაზე უნდა ვილაპარაკოთ და რაზეა საერთოდ საუბარი, როდესაც iPhone-ს აქვს დიდი წარბი და ჩემ Pixel 3 XL-საც ძალიან დიდი წარბი აქვს და აი ამ რაღაც პერიოდის შემდეგ მივხვდი, რომ მართლა ვეღარ ვამჩნევ. თუმცა თუ გაამახვილა ყურადღება, კი, ცუდად ჩანს, მართალია. მაგრამ აქ აი ეს რაღაცა დისკომფორტი არ მაქვს. ძალიან ბევრს გაუჩნდება კითხვა, რამდენად პრაქტიკულია და რამდენად გარანტირებულია ეს ყველაფერი და რამდენად გატესტილია. Samsung-ის ოფიციალური განცხადებით ამ ტელეფონს დაახლოებით 200,000 მოკეცვა გაშლის გარანტიას იძლევა. ეხლა რაც შეეხება 200,000 მოკეცვა გაშლა, რამდენი ხანი გეყოფათ? მე არ ვიცი თქვენ როგორ მოიხმართ ტელეფონს, მაგრამ დღეში ყველაზე მაქსიმუმი რომ ვიანგარიშოთ, მოდი 200 დაკეცვა გაშლა, ხო, დაახლოებით. შეიძლება ჩვენ ყველაზე დატვირთული იუზერიც ამდენს არ შლის და არ კეცავს. არ ვიცი, ნამდვილად არ მაქვს დათვლილი, რამდენჯერ უყურებ დღის განმავლობაში ტელეფონს. თუმცა შეიძლება 100-150. არ ვიცი, ალბათ კი. მოდი მაქსიმუმი ვიანგარიშოთ 200. თუ 200,000 გარანტირებულ დაშლა დაკეცვას ვიანგარიშებთ, მაშინ 200 და 200,000, ანუ 2 წელი და 7 თვე გამოგვდის დაახლოებით აი ესე ყველაზე დატვირთული რეჟიმით ამ ტელეფონის მოხმარება. ისიც არნიშნავს იმას, რომ 200,000-ჯერ რომ გაშლი და დაკეცავ, ეგრევე უნდა გაფუჭდეს ეს ტელეფონი. მიუხედავად იმ ყველაფრისა, რომ ამ ტელეფონს წყლის და მტვრის და ქვიშის და მსგავსი რაღაცეების ეშინია, იმიტომ რომ ფიზიკურად, ტექნოლოგიურად შეუძლებელია ჯერჯერობით გააკეთო ეს ყველაფერი, რომ აი აქ გვერდიდან არ შევიდეს წყალი და ასე შემდეგ, ეს ტელეფონი მაინც მინდა. იმიტომ რომ ეს არის ტექნოლოგიური მიღწევა და ეს ტელეფონი უნდა აღიქვა, როგორც, არ ვიცი, როგორც ნახაც თქვათ, აღიქვა რაღაც ხელოვნების ნიმუშად, თუმცა ნახაცეც შეიძლება ცეცხლი მოეკიდოს, წყალში რომ ჩაგივარდეს, გაგიფუჭდეს და ასე შემდეგ, მაგრამ ლეონარდოსი, მიქელანჯელოსი და კიდე ბევრი მხატვრის ნახატები მილიარდები იყოს, მაგრამ წყლის იმათაც ეშინია. ამიტომ ესე ვთქვათ, თუ რაღაცა მოგწონს, უბრალოდ რაღაც რაღაცეების დათმობაზეც უნდა წახვიდეთ. თუ არ მოგწონს, ისედაც არ იყიდი. ამ შემთხვევაში ამ ტელეფონის გამო, აი ამ მისი უნიკალურობის გამო ძალიან ბევრ ამის დავთხოვ და აი აი ეგ არის რა, აი პროსტა ეგ არის რა. 3300 მილიამპერი აქვს ჩვენი Z Flip-ის ელემენტი და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს სატესტო ვერსია და სიმბარათი უბრალოდ ჩავდე, მაგრამ არ იმუშავა და ამ ყველაფერს ინტერნეტს ვამუშავებდი მეორე ტელეფონის Wi-Fi-ის გაშიარებით, ანუ ტელეფონებზე საერთოდ Wi-Fi-სა და 4G რეჟიმს შორის ბატარეის გამძლეობა უნდა იანგარიშოთ 1-1.5 საათი დაახლოებით. ანუ ამ ტელეფონზე შემიძლია თამამად თქვა, რომ Wi-Fi-ზე ძლებდა screen time-ი 4-დან 5 საათამდე.
თუ სიმ კარტას მოვათავსებთ ჩვეულებრივ უკვე მუშა ტელეფონში, ნუ სადღაც 3.5-4 საათი screen time-ი აქტიურად უნდა მუშაობდეს უპრობლემოდ. შესაძლებელია მეტიც, იმიტომ რომ არ ვიცი ფიზიკურად სატესტო ვერსიიდან გამომდინარე, ვერ გეტყვით რეალურ ზუსტ მაჩვენებელს. თან ჩემ დატვირთულ რეჟიმში ცოტა არ იყოს ტელეფონს ძალიან ცოტა ისე ხმარობ, ანუ ძალიან დატვირთულად. 12 მეგაპიქსელიანი კამერები გვიყენია აი აქ უკან. შუქ აღქმადობები F1.8 და F2.2 გვაქვს აი აქ ორი კამერა. 12 მეგაპიქსელიანი ორივე. წინა კამერა გვაქვს 10 მეგაპიქსელიანი. ეხლა რაც შეეხება ვიდეოს ჩაწერას. ვიდეოზე გვაქვს 4K 60fps, 4K 30fps და კიდე ნაკლები. ნუ ის უკვე აღარავის არ აინტერესებს, იმიტომ რომ ის ავტომატურად ყველა ტელეფონივით შესაბამისად აქვს. და სტაბილიზაციას რაც შეეხება ვიდეო სტაბილიზაციას. ხო, 8K ვიდეოს ეს არ იწერს ეს ტელეფონი, იმიტომ რომ 8K ვიდეოებს ეს 20 სერია ულტრა და ფიმფამფუები იწერენ. 8K-ზე შემდეგ ვისაუბროთ, როცა ეს 20 სერიაზე გადავალთ. 425 PPI გვაქვს ეკრანზე, ანუ წერტილების სიმჭიდროვე. სხვათაშორის ეკრანზე ვერაფერს ვერ იტყვი, ეკრანის ირგვლი, გარდა იმისა, რომ ძალიან ლამაზი ეკრანი აქვს, ძალიან კაფიო, მკვეთრი, სხვათაშორის ძალიან ნათელი ეკრანიც აქვს. რაც შეეხება პატარა notification-ის ეკრანს, ის არის 1.1-ინჩიანი Super AMOLED touch screen. როდესაც რაღაცა notification მოდის ამ ეკრანზე, ეს notification რაღაც პატარა მორბენალი სტრიქონივით გამოისახება, მაგრამ ხრება. რა თქმა უნდა, ეს ეკრანი touch screen-ია, რა თქმა უნდა შეიძლება გამოუსახელი უკან დააბრუნა, მაგრამ რეალურად ამ ეკრანზე notification-ს ან text message-ს ან მსგავს რაღაც, ვთქვათ, mail-ი მოგივიდა ან message-ი მოგივიდა, წაკითხვის საშუალება არ გაქვს მაინც და მაინც ისე, როგორც ჩვეულებრივ თუნდაც პატარა ეკრანიან ტელეფონებზე. ამიტომ რომ თქვა რომ ეს ეკრანი უშუალოდ notification-ებისთვის არის და ისეთი ეკრანია, იმ ზომის ეკრანია, რომ ტელეფონის გახსნა არ მოგიწევს, ამასაც ვერ ვიტყვი. სავარაუდოდ შეიძლება ითქვას, რომ ეს ეკრანი უბრალოდ გაძლევს იმის საშუალებას იმ წუთას, თუ ტელეფონზე თქვათ არ გაქვს იმის დრო, რომ უპასუხო იმემ დაგირეკა ან მესიჯი გამოგიგზავნა ან იმეილი მოგივიდა, რაღაცა უბრალოდ შეგიძლია უცბად დახედო, რაღაც notification მოგივიდა და ნუ ვсё, ანუ მიხვდი რომ რაღაცა მესიჯი მოგივიდა, მაგრამ მთლიანად ამ მესიჯის წაკითხვის, ჩასკროლვის ან რაღაც მსგავსი საშუალება არ გაქვს. მაგრამ კარგი ფუნქცია არის, ცუდი არ არის, სულ უქონლობას ყოველ შემთხვევაში ჯობია. ხო, ერთმა მკითხა დღეს სადღაც ვიყავით და ნუ აი კარგიო, აი უყურებო ამ ტელეფონსო და ხო, იღუნებაო და კიდე რაო და იცი რა უთხარი? ის ანეკდოტი იცი მეთქი, ცხენი რო რეკავს ცირკში მეთქი და რომელიო და ცხენი ცირკში რეკავს მეთქი და ეკითხება, მიმიღებთო და ცხენი ვარო რა ეს რა უნდა და კაი ცხენი ხარო და რა იციო ცირკში რო იმუშაო და ლაპარაკობში ნიდეთო ცხენი ვარო ბლიათ იღუნება ეკრანი და მეტი რა კიდე აი ზუსტად ეგ პოტია და თიმა თავიდან ვერ გადახავს აი ეგ და დაიწყოს იცი მართლა მეტი რა ტელეფონის ეკრანი იღუნება და აი ამას ახლა 1-2 წელიწადში გადაუგდებენ ამ ეკრანს iPhone-ს და მე iPhone-ი რა გამოუშვებს და ეკრანი იღუნება ყველაზე მაგარია და რაღაცა და იმას კი არის თქვა რომ Samsung-მა ეს მიაშავა მე ესე უცბად აჰა ეს რომ დაუძველდება და იქ უკვე კი არ გადაიღუნება და ესე რომ გადაყვანძავ ეკრანს და არაფერი არ მოუ ამას მისცემენ მე iPhone-ს. ფოტოების და ვიდეოების ტესტებს ეხავე წარმოგიდგენთ, თქვენ თვითონ განსაჯეთ, შემიძლია მივადო ესე გვერდიგვერდე S20 Ultra-ს ტესტიც და ფოტოებიც, ვიდეოებიც ერთად გვერდიგვერდ მიუდოთ. პრაქტიკულად სხვაობა არანაირია. გარდა ღამის რეჟიმებისა. ღამის რეჟიმები ოდნავ სხვადასხვა, იმიტომ რომ შესაბამისად კამერების შესაძლებლობები, მისი ოპტიკა ცოტა სხვადასხვანაირია. ამ ტელეფონში ფიზიკურად ვერ ჩატევდნენ ისეთ კამერებს, რომლებიც Galaxy S20 Ultra-ში აყენია, ამიტომ ცოტა განსხვავებულია. We'll be right back.
აი ეს არის ესეთი სიტუაციები, სადაც კამერას ცოტა რაღაცები უნდა შეეშალოს, იმიტომ რომ უკან გადანათებული გვაქვს. ნახეთ დინამიური დიაპაზონი როგორ მუშაობს. აი ეხლა საკმარისი შუქია სახეზე და მოდით შემოტრიალდეთ უკან ამ ხარეს, საიდანაც უკვე ურტყავს მზე. მოდი გადავანათოთ ცოტა უკანა ფონი. აი ნახეთ მზე უკნიდან გვირტყავს და ნახოთ როგორ გაართმევს თავს დინამიური დიაპაზონი. ცოტა არ იყოს ქარიც უბერავს და ისიც ნახეთ როგორ ისმის მიკროფონებში ხმა, როგორ ახშობს ხმას და ასე შემდეგ. ეს არის ჩვეულებრივი სელფი რეჟიმში სიარულის პროცესი. ჩვეულებრივი ნაბიჯებით დავდივარ, არც ჩქარა, არც ნება, უბრალოდ ადამიანური ნაბიჯებით. ოდნავ ვაჩქარებ, მაგრამ მთელი ესე ვთქვათ ეშკი იმაშია, რომ აი აქ გზა არ გვაქვს ჩვენ სწორი. შეხედეთ მიწა უსწორმასწორო და ესეც გაითვალისწინეთ და ნახეთ როგორი სტაბილიზაცია. ანუ სწორ გზაზე არ დავდივარ, უსწორმასწორო მიწას დავდივარ, ამითი ყველაზე კარგად ისინჩება სტაბილიზაცია. ტესტავთ live focus ვიდეოებს, selfie კამერაა ჩართული ამ წუთას. ეს არის ერთ-ერთი უძნელესი სიტუაცია პორტრეტული რეჟიმისთვის. როგორც იცით, live focus-ი Samsung-ებს აქვს იგივე პორტრეტის რეჟიმი, როგორც თქვენს ტელეფონებშია, სხვა ბრენდის ტელეფონებში, ამიტომ live focus ვიდეოს შესაბამისად უნდა გაუჭირდეს აი ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ უკან როგორც ხედავთ, გვაქვს ხეები, გვაქვს ბუნება, ბალახი ირგვლივ და სულ რაღაცა შეცდომაში შემყვანი გარემოებებია უკანა ფონზე. ამიტომ ნახოთ როგორ მოჭრის უკანა ფონს და როგორ გაგვი live focus-ებს ჩვენი ტელეფონები. შეგიძლიათ დააკვირდეთ, დაათვალიეროთ როგორ ჭრის უკანა ფონს, როგორ აპორტრეტებს და როგორ მუშაობს live focus-ები. ასევე ყურადღება მიაქციეთ, როგორ იწერება ხმა. მეც მაინტერესებს, კომენტარებში აუცილებლად დამიწერეთ ვის როგორ მოგეწონათ ხმის ჩაწერა. როგორც ხედავთ, მიწა არის უსწორმასწორო და სპეციალურად ავირჩიე მსგავსი ადგილი, იმიტომ რომ სწორ გზაზე გაცილებით უკეთესი სტაბილიზაცია ექნებოდა. მთავარია სტაბილიზაცია გავტესტოთ აი ესეთ უსწორმასწორო ადგილებში. თუ ამ ადგილებს და ამ სიტუაციას კარგად გაართვა თავი ჩვენმა სტაბილიზაციამ, ესე იგი დასაფასებელია. ნახეთ როგორ იწერება ასევე ხმა, როგორ მოგწონთ და აუცილებლად კომენტარებში დაწერეთ თქვენი აზრი, ძალიან მაინტერესებს. ყოველ შემთხვევაში შემდეგი ტესტი live focus-ი ვიდეო კამერა Galaxy Z Flip-ი. ნახოთ როგორ აფოკუსებს უკანა მხარეს და ნახოთ როგორ იწერს ხმას. Focus-ი Z Flip. საბოლოო ვერდიქტი. ამ ტელეფონს სიამოვნებით ვიყიდი, მიუხედავად იმისა, რომ წყალგამძლეა, მტვერგამძლეა და ასე შემდეგ. ხო, არ დაგვაუწყდეს ისიც, რომ Samsung-მა აიაქ რაღაც ჩოთქები დააყენა აიაქ შიგნით, რომლის მეშვეობით გახსნა და კეცვის შემთხვევაში შიგნით აი ეს ჩოთქები ატარებენ და ასუფთავებენ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ დაცვა 100%-იანი და ასე შემდეგ. დროთა განმავლობაში მტვერი მაინც შევა, ამიტომ IP სერტიფიკაცია ჯერჯერობით ამ ტელეფონებზე არ გვაქვს. იმიტომ მიყვარს Samsung-ი, რომ ინოვაციების არ სწვენია, არ ეშინია, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა შეიძლება არ გამოვიდეს, მაინც არ ეშინია და მაინც ყოველთვის ჩემთვის Samsung-ი რჩება ინოვატორი. ნაცვლად ზოგზოგი ერთი ფირმებისა. კი, იცის ყველა, რომელზეც ლაპარაკობ. და კიდევ ერთი აი ამ ტელეფონის მერე, აი ყველა ტელეფონზე აი თითი ეს მაქვს, აი. აი ეს. და რატო იცი? ყველა ტელეფონის მოკეცვა მინდა, პროსტა აი ამის მერე. აი კუნთის მეხსიერებაში ისე გადადის, რომ ეს ტელეფონი იმდენად აი გამახსოვრებს თავს. ყველა ტელეფონის მოკეცვა გინდა და ყველა ტელეფონზე მერე ნერვები გეშლება, რომ აი ამას ვერ შევ. წადით უბრალოდ ნახეთ როგორი უნიკალურია ეს ტელეფონი და შეგიძლიათ შემდეგ მიიღოთ რაღაც გადაწყვეტილებები.